in the black lights. Կարող ջուր ֆունգովրով մի արի Ջեյմս Սեմսի դա դրսմեմ նկանակ զովալի Քուշին դա դա პირველი ნაწილი ამ აპის რომელიც როგორც ჩანს მოგეწონათ 27 ლაიქი იყო დიდი მადლობა ყველას ამ სუპორტისთვის და განვაგზოთ ჩვენი adventure ამ კომბას კიდე ავიღებ რა ვიცი შეიძლება კიდე დაგჭირდეს და იგივე სახლში აქ ისე ვარაფერი და ხო ну ეს მოდი ჩავაგდე სირბილის და მოდი გადავთარგმნოთ რასაც იტყვის ჩვენ რასაც ვიტყვით აა ეს იყო ძალიან 22 სიზმარი როგორც ჩანს ჩვენ წინააღმდეგი იყო თლიანად სიზმარი ხო ვიღაცა მაფეთქა გვირაბი დეიზის ქონდა პაზლი რაღაც სახლი როგორც ვიცით მაგრამ არ შევედით აა და იყო ასევე 22 ბიჭი რომელიც იყო ამის ქვეშ სხვათა შორის მაგრამ ჩვენ არ გავაკეთეთ იმიტომ რომ კარგად გამოგვიდა ძან ხოლმე წავიდეთ ჩვენ სუპერმარკეტში ამ სოფლის გარეთ როგორც ჩანს მინდა ჩემი ფული და გავუნდა გავაკეთო ყველაზე მაგარი სუპი კარგი მე მგონი აქეთ არის გასასვლელი ამ სოფლის გასასვლელი მოდი გავიდეთ აი ძალიან მაგარი ანიმაციები აქ ამოც What is night? როგორი კარგი დღე არის, უნდა თქვა. What? რა? Oh. რატომ შეიკედა კარი უკან? ხო უნდა დაუბრუნებ სა უკან. მაშინ უნდა წავიდე მექანიკთანო. კაი, გავიდეთ. მაშინ წავიდეთ. წავიდეთ ახლა City Hall-ში. აი იქეთ. აბა საით. საით, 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 საით. ეს არის City Hall. აი ისიც. კაი. აბა ორი City Hall. კი. შევიდეთ, აბა რა გვაქვს? კარგი. ქალაქის სუპერმარკეტი, აბა. სად არის? ეს არის? არა, ეს დაკეტილია და აი გასული, კარგი. ნახოთ აბა რა გვაქვს? აქ არავინ არ არის, მოკლედ. უნდა როგორც ხო, ეწერა რომ ღია არის მაღაზია, მაგრამ არავინ არა. უნდა ვიყიდოთ რამოდენიმე ვეგეტარიანული საჭმელი და წყალი. წყალი აქეთ არის, აი, წყალი. ვიყიდოთ 2. რატომაც არა. მოდი იქეთ შევამოწმოთ თუ არის. ხო, არის. ვეგეტარიანული, აბა. აქეთ არ არის. იქეთ, აქეთ არის ხო რაღაც. ხო, fruit და big baking and vegetables. აჰა. Mushroom, ესენიც ავიღოთ და რა გვაქვს? უნდა დავტოვო 5 დოლარი ჰოპერში და წავიდე სახლში. უნდა წავიდე ასევე რამოდენიმე კანფეტის საღილად, კანფეტის მაღაზია არის სახლისაკენ. ა, კაი. აქ უნდა დავტოვოთ ფული. ო, არ ვიცი. აი ეს არის თურსები ფული 1, 2, 3, 4 და 5. აჰა. დაბრუნდეთ ახლა ჩვენს მოდის გადავიტანოთ იქეთ, არ შეგვიშალოს ხელი. წავიდეთ ახლა კანფეტების მაღაზიაში თურსები. კაი, წავიდეთ, აბა რა კანფეტს ვიყიდით? ნახოთ, აბა რა იქნება ნეტა. კევები იქნება? კევა კაი იქნება. უფ. რამე დიროლია რაღაც ეგეთი. საჯანდაბა. ბოდიში, მაგრამ ძღნერში ვარ თუ რა ჯანდაბა. აა რა მოხდა? პირველად ეს კარი დაიკეტა შემდეგ სუპერმარკეტში არავინ არ იყო. და ეხლა დავიკეტე აქ კანფეტის მაღაზიაში. უნდა დაუბრუნდე უსაფრთხოდ სოფელში, მაგრამ როგორ? მარია, დანკან და ეს ვიღაა. ვინ? დაზე ვაუ, ზიდაიმას მაინკრაფტს რა უნდა აქ? ბოტიში მეგობარო უნდა მოკლა. და ეს ვიღა. ჰეი, ჰეი. ეი, ის მარია პირველ ნაწილში იყო და დანკანი. ჰეი, შენი ენა სად გაქრა დანკან? ნუ, როგორ ჩანს, რაღაც მოუვიდათ? თუ კიდე სიზმარია, არ ვიცი. მართლაც რო ბოდიში და ზღერში ვარ მეგონი. რა აქეთ რა გზა არის? მართლა არ ვიცი, მოდი გავიდეთ. კარგით, აბა, ნახოთ აქეთ რა გვაქვს. რა მხელა რაღაცა. Exit. კაი. We ესეც ასე. მოიცე, შევიღახარ. ო, კარგია, შენ ისევ. ფლამერი, ანუ ფლამერი. კი, რა თქმა უნდა, აი მე გნახე წინა სიზმარში. შენ საიდან ნახე? წინა სიზმარში რა ლაპარაკობ? არიცი?
Շենգակս ռաղաց ռաղաց ճիս օ Մե ვიპოვე როდესაც ვიყავი სადღაც სოფლის ქვეშორა ესე იგი როგორ ჩანს მე სიზმარში ვიყავი ხო აი ხაც სიზმარში ვარ მეგობრებო და როგორ გავიგვიძო აი ამბობს ვამბობთ ეს ადვი მოკლედ ეს ადვილია როდესაც მოკვდები უნდა მოკვდე უნდა იპოვე გზა რომ მოკვდე და შემდეგ აიგუზებ მე დაგეხმარები გაიარე აი სადღაც სად and vocal chain თავი თვაც сай сайта უკან აი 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 მადლობა ძალიან მაგარი მეგობარი ხარ თავს რომ აკლევინებ დიდი მადლობა აუ ეს არ არის ადვილი გადმოხტები ძალიან დიდი სიმაღლიდან და მოვკვდები და გავიგუძებ რა თქმა უნდა რატომაც არა ყველაზე ადვილია რომ აუ კარგი დამშვიდეთ რა არის ხვევით გადავხტით აა ვიცი რაც არის უნდა გავკრაფტო TNT და ავიფეთქე ჩემ თავს რა кайია ყველაზე ისეთი რაღაც ისეთი ის არის რა მაბი დამხმარე და ადვილი კაი TNT-ის დაგჭირდება რა თქმა უნდა სენდი და flint and steel და I want TNT ეს რა ჩავდოთ აი ისიც კარგია მოდი შევჭამოთ ფაი აი შევჭამოთ და ეს რა დაიდება diamond block-ზე კაი დავდგეთ და წავგიდოთ Allah Akbar მოკვდით აბა respawn ო ო ო what the fuck was that კაი რა რა მოხდა ვიცი რომ ეს არისო ყველაზე კარგი მაპი რაც გითამაშია ეს არის ჩემი მეორე მაპი ეს არის სათაგადო მაპი მაგრამ მადლობ რომ ითამაშე და ნახე სხვა მაპები Sifador და Volley და მორჩა და სულა და სულეს იყო ო რაცი 22 დასასრული აქვს პირველსაც 22 ქონდა რა თქმა უნდა მაგრამ დღეს შევიწყვეთ თუ რა მოხდა წინანაწილში ნორმალურად take a look at map როგორ ხდა იქ game mode creative აჰა ნახეთ რა ისრომ ასეთი პატარა მაპის დასამზადებლად კაი ოჩახ ისე პრინციპში მოდი შევიდეთ აქ ესენი კიდე არია მაგრამ აა ესენი ისევ აქ Mariazi Fandoms Baker და აქ შევიდეთ ალბათ Daisy-სთან. იდე აქვს puzzle? აქ იდე არის სიგრეტი. არა. და აქ არ გვინახავს ალბათ წინა ეპიზოდში. არაფერი ისეთი. ხო, და ეს იყო, სულ ეს იყო მეგობრებო ეს მაპი. Ну, ეს მაპი რა, ის ორი ეს ფლიანი მაპი, ხო, მასალია. Ну, ისე ლამაზად კი არის აღშენებული. ეს ეს ლამაზი სახლია. და ეს არის ჩვენი სახლი, ხო? You I don't ეს რა სათაგადასავლე თუ რა ჩანდება. ეს რა არის? სამი აქვს. ოუ, რა кайია. მე მგონი ყველაზე кай სახლი ჩვენ გვაქვს. კარგი, მეგობრებო, აქედან დავასრულე ვიდეოს. Ну, 22 მაპები იყო. ალბათ ყველა მიხდებით, მაგრამ ну, чуდი არ იყო, იმიტომ რომ ეს იყო შემქმნელის მეორე მაპი და რაც შეიძლება ყველაფერი გააკეთა რომ ლამაზი გამხდარიყო ეს სათაგადასულო მაპი. რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გთხოვთ და დაასუბსკრაიბეთ არხი, რომ ნახოთ კიდევ ბევრი სათაგადასულო მაპები და ასევე გადავიღებ ჰორორ მაპებსაც, რა თქმა უნდა. შეიძლება face cam-ით გადავიღო, ზოგი შეიძლება, ანუ გადავიღე face cam-ითაც ასევე ისეთ შეგულებრივად face cam-ის garaşe. გვერდთან დიდი ყო James Stepps-ს დაპეგნახოთ შემდეგ ვიდეოში. კარგი